აქ არ დააკრა ციალა. რატო? არ ვღევ კანონს და იმიტომ არ დააკრა. რომელ კანონს? ბატონო ირაკლი, რომელ კანონს აღვევ? რომელ კანონს? გეუნები რომ არ დააკრა, დარღვევა ადმინისტრაციული კოდექსის 150 მუხლი. მოხსენი. მოხსენი. დაარღვიე კანონი. ეს არის ადმინისტრაციული კოდექსის დარღვევა, წამობზადე. აკავე? რა შვები? რა შვებ? რატო? რა არის აბა? კი ბატონო, პოლიციის რომელი კანონია? რომელი იცი? დაკავებულია, დააკავეთ? დააკავეთ? უნიფორმა არის და პიკეტია. უყვირი ბიჭო, უყვირი. შენი ბიჭო რომ აი, რომ იცოდეთ, ეს ამის გამო დააკავეს ეხლა ციალა ქათამიძე. აი ამ პლაკატის გამო დააკავეს. ვაიმე, ვაჟა დარჩია დააკავეს. გამოდი პოლიციის მთავარ სამმართველოსთან. რაც დავინახე, ვაჟა დარჩიას დაკავება. რომელი კანონია უბრალოდ? იატაკზე დააკრა ბანერი. აი ამ და ვაჟა დარჩია რატომ დააკავეს ხომ არ ვაჟა მიკითხა და მაგიტო დაიკავეს. არჩილ, ბათუმელების პირდაპირ ეთერში ხართ. ხომ არ შესწრები ხართ მომენტს რატო დააკავეს ვაჟა? აკრავდა, ჩვენი ვაჟა და ვაჟა უბრალოდ ეკითხებოდა, პოლიციას ეუბნებოდა, რომ უყვირი ხარო და წესრიგისგან მოუწოდებდა და პოლიციელებმა დაიჭირეს. ამის გამო, კი, ციალა ციალა მაგრამ ძალიან ბევრი პოლიციელი აი ამ პლაკატის გაფიცვის გამო და დაკრის გამო დღეს მესამე ადამიანი დაიჭირეს ხალხო. ეს არის ამათი სამართალი. ეს არის იფიცება საქართველო, ამის გამო თათია აბულაძე დაიჭირეს. ეხლა ციალა იმიტომ რომ დააკრა და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის გამო შეატრიეს შიგნით და ამის შემდეგ ვაჟა დარჩია რო ეკითხებოდა რატო აკეთებთ ამას და მოუწოდებდა სამართლისკენ, ვაჟა დარჩია შეატრიეს. რა ხდება ხალხო? ამ პოსტერის გამო პოლიციელებმა დაიჭირეს. აქ.